მეგობრებო, მე უკვე დაბრუნდი. დღეს ვთამაშობთ FC Mobile-ს და კიდევ დააჭირეთ ლაიქს და დასაბსკრაიბეთ. ეხლა ჩვენ ჩემპიონ ლიგას ვითამაშებთ. ავირჩიოთ პროფესიონალი და ჯობია ავირჩიოთ რეალ მადრიდი, რეალ მადრიდმა მე მგონი კამბაքի ვერ გააკეთოს არსენალის გოლებზე და ავირჩიოთ პარისს. და ხო, ვიცით რომ პარიზმა გააჩერა ლივერპული round of 16-ში. და კიდევ ასტონ ვილა. კაი. დავიწყოთ ეხლა, დღეს მხოლოდ გავაკეთებთ პირველს და მეორე ლეგს. და მერე გავაკეთებთ კიდევ პირველ და მეორე ლეგს. აბა დავიწყოთ. აბა დაიწყო პარიზი ლივერპული. ვიცით რომ პარიზმა წააგო. წააგო კი არა, მოიგო პირიქით. მეზარება ეს ინტრო. აბა დავიწყოთ. ოპა. ვახ, წააქციენ რამოსს. კიდევ აუ, აიყო ჩემი კაი. მე მგონა არ იქნებოდა. ბარსელონა. რამოშ. რამოს და არა რამოშ. დემბელე. ვა, წააქცია ძმა. კაი, აბა ვნახოთ ლივერპული მოიგებს ამ თამაშში თუ პარიზი. მოდი მე კარს ვიცოთ მარემ. Vitor Ferreira. ბარცოლა. ვა ჰაკიმი. Hakimi. Here's Marquinhos. მარკინიოსი და ჯოო ნევეს. ჯოაო ნევეს. აბა. აა. კაი. ფრიკიკი გვაქვს. ფრიკიკი! აბა, რაფერ დავარტყამთ ამ ფრიკს. აუ, ახლა იგი ვიტანო. ე? რა? რა გოლი, ჩემი კაი, ძმა, რა გოლი გევიტანე? პირდაპირ შემოტრიალებული. მე მგონა ავაცილებდი უეჭველი. ბა, ძმა. გევიტანეთ უკვე. მე მგონა აცილდებოდა პირიქით. შოკში ვარ. კაი, აბა დავიწყოთ. კაი ფრიკიკი იყო ისე. აუ, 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 უფ! ყოჩა. ყოჩა პაჩხოს. ძმა, რა გეიტანა ფრიკიკი, ჩემი კაი. ვა. გალაცი გოლანცა რამოს. ვა. პირდაპირ ლივერპულს მოვუტანეთ გოლი. აბა. კაი, დავიწყოთ ეხლა. ისეთი მაგრები ვარ, ჩემი კაი. ბარცელონა. აი, აბა. ვა. ეხა დავება. აბა. ისე რა. ოპა. რა გოლი? ჰაფ-თაიმი რა გოლი ჩვენ პარიზისთვის და მაგარია. ჩემი კაი, რა მაგარია ეხლა. ვერა ლივერპულის შანსი არ აქვთ მე მგონი. აუ, ვეღარ დავება ჩემი კაი. Szoboszlai. Fighted strongly to win the ball. ოპა. ოპა. უფ. არა, არა, ჩემი კაი. რატო არ დაამატე ჩემპიონ ლიგაში არ ვიცი. მე მგონი ძალიან ადრე გააკეთენ ეს ჩემპიონ ლიგა. ეს კარტები სანამ კვარა იქნებოდა პარიზში. და მაგის გამო არ აყავთ კვარა. ასეა. ეს კარტები ადრე გააკეთეს სანამ კვარა იქნებოდა, მაგრამ ეხლა კიდევ ეს კარტები ჩემპიონ ლიგის კარტები. გახლები ოღონდ. მაგრამ მაინც არ აკეთებენ კვარას. დინამო კაი აღება. კაი აღება იტალიას. აბა. თუ აბა ესე იგი 10 ლაიქზე ვითამაშობ სხვა თამაშს. და სახე კი მაქვს გამოჩენილი, მაგრამ მერე ყოველ დღე გამოვარჩევ სახეს თუ 100 ლაიქ, 100 subscriber-ი, 100 subscriber-ი თუ მექნება. კაი, აბა დავიწყოთ. რამდენი ფრიკიკი აქვს უკვე? რამდენი ფრიკიკი აქვს უკვე ლივერპულს ვაფშე ვერ ვიტყვი. აი. ოპა. Well, just listen to this atmosphere. It's been such a tight game, but the fans are certainly doing their bit in trying to get them over the finish line. დარტყმა! მე მგონა გოლი იქნებოდა ეს. Ibrahima Konate. იბრაჰიმა ქონატე. არ ვაწავ. აუ, ჩემი კაი, ვიცოდი ხო? რამოსია და რამოსია და Well, it is a caution, and quite frankly, he can't really quibble. No, it's been coming, hasn't it? He's got to be careful now. He could get a red არა if he's not ვიცი ეს careful. მათი. დიდი პასი. ძლიერი პასები კარგ პასებს გამოდის და არა, არა. 4 წუთია დამატებული. Ramos. And with that, the referee brings this knockout stage. მაგარია, მაგარი ფრიკი გავიტანეთ. ფრიკიკი. With the advantage, one that they will now carry into the decisive second leg of the tie. Well, it's a კაი. slender lead, but თუ გინდათ ჰაილაითებს გაჩვენებთ ეხლა. ბარემ გაჩვენებ ჰაილაითებს. გაჩვენებთ ხალხო ჰაილაითებს და რა მოხდა ამ მატჩში. Who will advance? აბა გაჩვენოთ. წდეთ. პირდაპირ ჩემი კაი რა გოლი, რა ფრიკიკი გევიტანეთ. კაი. აგერ ესენი რაები მოხდა ფაულები. ერთი ფაული და ჩვენ ორი ფაული. კაი. მატჩ ჰაილაითები. და აგერ მატჩ სტატები და მატჩ ჰაილაითები. აგერ გაჩვენებთ ეხლა რა გოლია. ვახ, ბოდიშით. ეხლა შეგვეძლება ვუყუროთ.